შესრულებული სამუშაო და ამ დრომდე მიუღებელი ანაზღაურება კიდევ ერთი სამშენებლო კომპანია, რომელიც სკანდალში ეხვევა. შ.პ.ს ასჯორჯიას კონტრაქტორი კომპანია, რომელიც სამშენებლო სამუშაოებს დაკვეთით ასრულებდა 200-მდე მუშა ხელის კუთვნილ ანაზღაურებას ითხოვს. კომპანიაში განმარტავენ, რომ შ.პ.ს გონიო 2010-ისთვის ასჯორჯიას ყოველგვარი საფასური გადახდილი აქვს და შესაბამისად დამატებით არაფრის გადახდას აღარ აპირებენ. მუშები კი კუთვნილ ანაზღაურების არ მიღების შემთხვევაში პერმანენტული აქციების გამართვით იმუქრებიან. 15 წელი არ აგუღია და ეხლა დღესაც აუღებელი ეს ხელფასები. 45000 დავალენება ჩვენი. მერაბ კობახიძის კომპანია ერთ-ერთია იმ 10-მდე კომპანიას შორის, რომლებსაც სამშენებლო კომპანია ასჯორჯიასგან დავალიანება აქვთ ასაღები. შ.პ.ს გონიო 2010-ის წარმომადგენელი ამბობს, რომ მათ ასჯორჯიასთან ხელშეკრულება აქვთ გაფორმებული, რომლის მიხედვითაც შ.პ.ს გონიო 2010-ი მუშებს ქირაობდა და ასჯორჯიას მშენებარე ბინებში, ანუ ეგრეთ წოდებულ დირსის პროექტში სარემონტო სამუშაოებს ასრულებინებდა. მერაბ კობახიძის თქმით, 2015 წლის შემდეგ სამშენებლო კომპანია ასჯორჯია მათ გაწეული სამუშაოსთვის შესაბამისი თანხა არ გადაურიცხა. შ.პ.ს გონიო 2010 იგი დაქირავებულ მუშებს ხელფასს ვერ უხდის. ასეთივე კომპანია, როგორც ჩვენ ვართ, დაახლოებით 10 კომპანიაა კიდევ. და მაგათაც აქვთ ასაღები, თანხები. ზოგი სასამართლოზე მიდის, სასამართლოში რომ შეიტანოს ბიუჯეტის ის აქვთ საბაჟოა გადასახადი, ეს თანხები არაა. დაზარალებული მუშები კუთვნილ ხელფასებს ითხოვენ. მათი თქმით, დავალიანება თითქმის 200-მდე მუშას აქვს ასაღები. მუშების ინფორმაციით, კომპანია ასჯორჯია მათი კუთვნილი ხელფასების გადახდას იმ მოტივით არაპირებს, თითქოს მუშებმა სამშენებლო კომპანიიდან მასალები უნებართოდ გაიტანეს, რაც სიმართლეს არ შეესაბამება. დაზარალებულები კომპანიას ვალების გასასტუმრებლად ერთკვირიან ვადას აძლევენ, რის შემდეგაც საპროტესტო აქციების დაწყებით იმუქრებიან. აი ხალხმა ემუშავა, ყველა ვიმუშავეთ, ყველა დღე გვეუბნებოდნენ, დამთავრდება სამუშაო, მოგცემთ ფულსო. დავამთავრეთ სამუშაო. ამის მერე ახალგაზრდა ბავშვები მუშაობდნენ იქა. უბერკა გააკეთებიეს და მერე საერთოდ ამაზე ლაბარაკი შეწყდა. 25 სათული აუშენეთ, გაურემონტეთ კაფელი, მეტლახით ყველაფერი და გაუსუფთავეთ ბოლომდე და რომ მოჩებით გასუფთავებასო, გადაგიხდით და მოგვატყვეს, გადაგვაგდეს. წებოცემენტი არის, ბევრი გახაჯულიო და იქიდან მოღუნულ ლურსმას ვერ გამოიტან გარეთ ისეთი დაცვაა. დაზარალებულ მუშებს ხარდაჭერას მშრომელთა პარტია უცხადებს. ლეიბორისტების განცხადებით, კომპანია ასჯორჯიასა და საქართველოს ხელისუფლებას შორის კორუფციული გარიგებაა დადებული, რისი მსხვერპლიც აღნიშნული მუშები გახდნენ. რადგანაც ხელისუფლება სრულფასოვან მოქალაქებად ართულის მუშებს და ანგარიშს უწევს მილიარდიან კომპანიებს, რადგანაც მათთან შესული არის კორუფციულ გარიგებაში, სწორედ იმიტო ხდება ესეთი უკანონობა. სამშენებლო კომპანია ასჯორჯიაში მუშების ბრალდებებს უარყოფენ და აცხადებენ, რომ კომპანიას ყველა ქვეკონტრაქტორისთვის თანხები სრულად აქვს გადახდილი. ყველა იმ კომპანიის მიმართ, რომელმაც პირნათლად შეასრულა თავისი ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულება, სრულად არიან დაკმაყოფილებულნი. იმ შემთხვევაში, თუ კომპანია ასჯორჯია მუშების სახელფასო დავალიანებას ერთი კვირის ვადაში არ გაისტუმრებს, შესაძლოა დაზარალებულებმა სასამართლოს მიმართონ.